კინოთეატრ რუსთაველში იაპონური კინოს კვირეული გაიხსნა ფესტივალის თბილისის მერის მხარდაჭერით ხორციელდება ჩვენება 14 თებერვლის ჩათვლით. მოეწყობა ფესტივალის ფარგლებში წარმოდგენილი იქნება 4 ფილმი იაპონურ ენაზე რუსული სუბტიტრებით. სეანსებზე დასერება უფასოა 15 თებერვალს კი რუსთაველის თეატრში იაპონელი პიანისტის ჰირომი უეჰარას კონცერტიც გამართება. იაპონიის ფესტივალი თბილისში პირველად იმართება, რაც ასევე აღნიშნავს პირველი იაპონური კვირეულის ჩატარება საქართველოში და ძალიან მოხარულები ვართ, რომ ეს ცალკე ერთი წელია გაიხსნა და უკვე მოახერხეთ, რომ კვირეულის სახე მიგვეცა კულტურული ღონისძიებისთვის. ჩვენთვის მნიშვნელოვანია ეს ღონისძიება, რომ უფრო გავაღრმავოთ კულტურის გაგება ქართველებსა და იაპონელებს შორის. ამ ეტაპზე არ ვიცით, ჩატარდება თუ არა ყოველწლიურად ეს ფესტივალი, მაგრამ იგეგმება სხვა კულტურული ღონისძიებები. იაპონიის კულტურა თავისი ამოუწურავის შესაძლებლობებით გარკვეული ფრაგმენტულობით მოწოდებული ქართველი მაყურებლისათვის ძალიან დიდად შეუწყობს ხელს ჩვენი ხალხების დაახლოებას, ჩვენი კულტურების კიდევ უფრო მეტად დაახლოებას.